dicho. That was odd. Oh, it's a deal. It's a tyrannic house. Oh, my God, the stream's a horror. Stream, I'll put in a shovel. Come on, give them the order. I'm sharing. What the government is on? Share Facebook, the government is on. Dai, dammi un dare su te. Tu c'è da dove smit khai? YouTube ze vakshe chemas. Yerti katsi migobs am. Ouzi ekhares bolonde. Aga meo. Marked a location. Marked a location. Stay alert. I talked to Shen Shot Chalk. He was off to go. He just doesn't got me all of this. All right, gotcha. Итко. Эти 5 წუთი ახლა დავიწყე. Is premier am khonda shechem Chao Arti da Video emagi ise da tsmasse live titun qoaguyanits Tora, ise grafikebi da rame. Shena utsie, bicho, 720p-ze daaqeni. Vertsalo.
არ თქვევით? რავი, ჩემთან შეიძლება მასე მეორე ტელეფონით რომ. I got supplies. არ ვიჯო, მე MacBook-ი მაქვს, შეიძლება მე დავჭეს. კი. მაგარი კომპიუტერი ვითხიე. ლეპტოპი. არა, ჩემი, მაგრამ შეიძლება ჩემი იყოს. კლავიატურა უტრაგებს. iPhone-ის ლეპტოპია. MacBook-ია. ფიჯო ვისია და იმისი. ანასი. გამოაგზავნა იქიდან. ქარავაკი. ხო და თუ არ გაკეთდა, ხო შეიძლება მე შემას მე დაგჭეს. არა ვიჯო. ანასი. საზღვარგარეთიდან გამოაგზავნა. თუ არ გაკეთდა, შეიძლება მე დაგჭეს. ო მე შეიძლება დამჭეს ხო? რავი, мама ჩემ ასე ეცხოდა. შებარებაზე არ ვაბა, მე დამჭეს ხო? დარჩენაში, დარჩენა. შებარება არც ვითქვი. აი 5-ია. M4 გინდა? 2 ცალი. I got supplies. ტყვე მე შევინ. აუ ლუთი არაა, ვაფშე სათხარ შე. ო მო ვიდეო გამოვალ აგი ის მოვალ
ბიჭო, მის უნდა საჭმელი უნდა ვჭამო მე. მე და მერ. ხო, მაცალი ორი წუთი. ერთ ხუთი აი გავედი მე ვიდეო საჭმელი შეჭამაო. არა ახლა გავ
ანუ პრაქტიკულად ჯანდაცვის სისტემა ჩვენ გვაჩვენა ის რომ მომზადებული არ არის და გემრიელი იმერული კერძები საკუთარი ხელით დაკრეფილი ხილ ბოსტნეული და ქართული ეთნოკულ მოგესალმებით 6 საათი დარჩა გადაცემამდე მხოლოდ ლელასთან რომელიც 11 საათი რა ფერი წაი?